I mean, the players understand that even though if you're up in a game, all you concentrate on is the process of what we're trying to do, and it's got nothing to do with the scoreboard. I think we all know what level Georgia is at the moment. We've got a lot of respect for them as a team that played very well the past few years. Ჩვენი უთანდი ფორა ხარ ეგეთი განწყობა რო კონდეს ფული არის. ანუ ისეთი ამაღლებული განწყობა აქვს, რომ ალბათ მთელი ანუ რაგბის გარეთაც ყოველთვის სამაგალითო იქნება, ცხოვრებაში რო გადაიტანოს თითოეულმა ჩვენთაგანმა. წინასწარი პრობლემებისგან თავში ვიკავებ, თუ რომ მიზანში წონილი ესე არის და ერთადერთი რაგბიზები, როგორც ყოველთვის პირდები ჩვენ მოსიმოსივარს, ავდადებას.